სალამი, მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჯონ მაკარტურის საბრევის ქართულ ენაზე ატვირთვას, ეს არის ბიბლიური კითხვები და პასუხები. შემდეგი 58 ნაწილი სამწუხაროდ პირველად ტექსტით არ იყო მოწოდებული. ესე იგი PDF ფაილზე არ იყო და ჩვენი ძულებული ვართ, გადავახტეთ ამას და 59-დან დავიწყოთ. ვისაც აქვს სურვილი, შეუძლიათ YouTube-ზე არის 58 ნაწილი დადებული ვიდეოს სახით და იქ შეუძლიათ ტიტრებზე თარგმანი დააყენონ ქართულადაც და ინგლისური ვინც იცის, ინგლისურად მოусმინონ. ესე რომ მე არ ქონდა საშუალება, რომ დიდ დროს დაიჭერდა ძალიან პაუზები და გაჩერებით, რომ მეთარგმნა 58 ნაწილი და პირველად აი ამდენი ხნის განმავლობაში ჩვენ გადავახტებით ერთ-ერთ ნაწილს და დავიწყოთ 59-დან, რომელიც 2012 წლის 58 იქნა 2011-ში, ჩვენ 10-ში ჩავწერეთ ის 57 და ეს 2012 წლის 30 სექტემბერს მოხდა ამ საუბრის ჩაწერა. ბატონი ჯონი ამბობს, რომ დიდი ხანია არ ქონდა საშუალება ამ ჩვენს თავის მრევლთან ურთიერთობის და ეს არის ძალიან კარგი დღე, როდესაც ის ამ აღადგენს ამ ტრადიციას. მე პირდაპირ კითხვიდან დავიწყებ. რას ნიშნავს მკვდრების ნათლობა? 1 კორინთელთა 15 თავიდან, მე მთლიანად წავიკითხავ ამ 15 თავს 29 მუხლში როცა არის მოწოდებული. ამაზე ბატონმა ჯონმა თქვა, თუ გახსოვთ, გაცა პასუხი და გვაქვს ჩვენ ჩანაწერი ქართულ ენაზე და ეხლაც კიდევ გავიმეორებთ ამას ჩვენ, რომ მაინც კარგად ვისაც არ ქონდა მოსმენელი, ეხლა მოისმინოს, იმიტომ რომ მართლა ბევრი დაბნეულია და არის ის რატომ არის ეს ნახსენები, ეს მუხლი ამ ადგილზე. და როცა კონტექსტს წავიკითხავთ ჩვენ მთლიანად, ხო, მე მიხვდებით, რომ რატო გააკეთა ეს ბატონმა პავლემ სულიწმინდის მეშვეობით და რატომ ჩასვა აქ ეს ადგილი. სალამი, მოგესალმებით, დიდი მადლობა პასტორო ჯონ თქვენი მოღვაწეობისათვის. თქვენს კომენტარს არ დავეთანხმე ამას წინებზე და ჯონი ეკითხება, რა გქვიათ? მე მქვია დეილი. დიახ, სალამი დეილი და ჩემი კითხვა ეხებოდა 1 კორინთელთა 15 თავის 29 მუხლს. დარწმუნებული ვარ, ბევრჯერ გიპასუხიათ, მაგრამ მე არასოდეს მომიცემია. რას ნიშნავს და რა არის მკვდრებისათვის ნათლობა? აი მას ასვავს ჩვენი დეილი, რომელიც დაინტერესებული ამისთვის, ხო? ჯონ მაკარტური პასუხობს. ამ თავში არის კომენტარი, რომელიც ეხება აღდგომას და სიკვდილის შემდეგ სიცოცხლეს. მოციქული პავლე წერს და არსებითად ამბობს ამას. თუ არ არსებობს სიკვდილის შემდეგ სიცოცხლე, ამ სიცოცხლის შემდეგ სიცოცხლე, ხომ? მაშინ რატომ ინათლებიან ადამიანი მკვდრებისათვის? თუ მკვდრები არ აღდგებიან, თუ ეს არის დასასრული, მაშინ რატომ ინათლებიან ადამიანები მკვდრებისათვის? ახლა ის იყენებს იმ სივრცეში და იმ დროს არსებულ წარმართულ რელიგიაში, ბერძნებს ჰქონდათ ეს და ცერემონია. ეს იყო რელიგიური ცერემონია იმ დროისათვის და არა ებრაელების და არა ქრისტიანებისთვის მისაბაძი, არამედ იმ დროს არსებული. იმის ხაზგასასმელად, რომ თურმე ეუნება პავლე მორწმუნეებს, რომ წარმართებმაც კი და მასათ კი ესმით, რომ სიკვდილის შემდეგ სიცოცხლე არსებობს. და ერთმა მწერალმა ასე თქვა, ღმერთმა მარადისობა გულში ჩადოო. და თვით აღორძინებული ადამიანებიც, უკაცრავად აუღორძინებელი ადამიანებიც, სულიერად აუღორძინებელზეა ლაპარაკი, კი გრძნობენ უკვდავებისა და მარადისობის ტალღებს. სწორედ ამიტომ ათავსებენ ბერძნები ვერცხლის მონეტას გარდაცვლის პირში ან თვალებზე, რათა მათ გადაიხადონ მისტიკური დინარის გადაკვეთის დროს ეს საფასური, შემდეგ მომავალ მარადილ ცხოვრებაში, სიკვდილის, იცით, ეს მდინარე. სწორედ ამიტომ მარხავდნენ ამერიკელი ინდიელებიც მეომარს, ცხენის კვიცთან ერთად, რათა მას შემდგომ ცხოვრებაში ქონოდა საშუალება, რომ ცხენით ევლო. სწორედ ამიტომ მარხავდნენ ეგვიპტელებიც ფარაონებს ნავით, რათა მათ მისტიკური მდინარის გადაკვეთა შემდეგ სამყაროში შეძლებოდათ. ასე რომ წარმართულ სამყაროშიც კი მარადისობა გულში არის აღბეჭდილი. ეხლა ნება მიბოძეთ, წავიკითხო პავლეს ის წერილი, რომელიც მთლიანად ამ
თემას ეხება, ანუ აღდგომას. გაუწყებთ თქვენ 1 კორინთელთა მე-15 თავი. გაუწყებთ თქვენ ძმებო სახარებას, რომელიც მე გიქადაგეთ, რომელიც მიიღეთ და რომელზეც გახართ, რომლითაც ხსნას ღებულობთ, თუ დაიცავთ სიტყვას, მე რომ გიქადაგეთ და თუ არა, ფუჭად გირწმუნიათ. რადგან პირველ რიგში გადმოგეცით ის, რაც თვითონ მივიღე, რომ ქრისტე წერილების თანახმად მოკვდა ჩვენი ცოდვებისათვის. დაიგრძალა და წერილებისავე თანახმად აღდგა მესამე დღეს. გამოეცხადა კეფას და შემდეგ 12-ს. მერე ერთდროულად გამოეცხადა 500-ზე მეტ ძმას, რომელთა უმრავლესობა დღემდეა ცოცხალი. ზოგმა კი განისვენა. შემდეგ გამოეცხადა იაკობს და მერე ყველა მოციქულს. ყველაზე ბოლოს მეც გამომეცხადა, როგორც უდღეურს. ვინაიდან უმცირესი ვარ მოციქულთა შორის და მოციქულად წოდების ღირსიც არა ვარ, რადგან ვდევნიდი ღმერთის ეკლესიას. მაგრამ ღმერთის მადლით ვარ, რაც ვარ და მისი მადლი არ იყო ჩემს მიმართ ფუჭი, არამედ ყველა მათგანზე მეტი ვიშრომე. თუმცა არა მე, არამედ ღვთის მადლმა, რომელიც ჩემთანაა. იგივე სული წმინდა, ხო? და აი მე ვარ თუ ისინი, ასე ვქადაგებ და თქვენც ასე ირწმუნეთ. ხოლო თუ ქრისტეზე იქადაგება, რომ მკვდრეთით აღსდგა, როგორ გაამბობს ზოგიერთი თქვენგანი, არ არისო მკვდრეთით აღდგომა? თუ არ არის მკვდრეთით აღდგომა, ქრისტეც არ აღმდგარა. ხოლო თუ ქრისტე არ აღმდგარა, ჩვენი ქადაგება ფუჭი ყოფილა და ფუჭი ყოფილა თქვენი რწმენაც. ღმერთის ცერემონიაც გადმოგეცით. ღმერთის ცრუ მოწმენის გამოვდექით, რადგან ვამოწმებთ, რომ ღმერთმა აღადგინა ქრისტე, რომელიც არ აღუდგენია თურმე და მაშა სადამე არც მკვდრები აღდგებიან. რადგან თუ მკვდრები არ აღდგებიან, ქრისტეც არ აღმდგარა. ხოლო თუ ქრისტე არ აღმდგარა, თქვენი რწმენა ფუჭი ყოფილა და კვლავ თქვენს ცოდვებში ხართ. მაშინ ისინიც დაღუპულან, რომლებმაც ქრისტეში განისვენეს. და თუ მხოლოდ ამ ცხოვრებაში ვართ ქრისტეს მოიმედენი, ყველა ადამიანზე საცოდავები ყოფილვართ. მაგრამ მკვდრეთით აღსდგა ქრისტე, განსვენებულთაგან პირველ ნაყოფი. რადგან როგორც კაცის მიერ მოვიდა სიკვდილი, ასევე კაცის მიერ მკვდრეთით აღდგომა. რადგან როგორც ადამიანში კვდება ყველა, ასევე გაცოცხლებიან ქრისტეში. თითოეული თავისი წესით, თავდაპირველად პირმშო ქრისტე, ხოლო შემდეგ ქრისტესნი, მისი მოსვლისას. მერე დადგება აღსასრული, როცა მეფობას გადასცემს უფალს და მამას, მას შემდეგ, როცა გააუქმებს ყოველ მთავრობას, ყოველ უფალებასა და ძალას. ვინაიდან მან უნდა იმეფოს, სანამ ფეხქვეშ არ მოიქცევს თავის ყველა მტერს. ხოლო უკანასკნელი მტერი, რომელიც განქარდება, სიკვდილია. იმიტომ რომ ყოველივე მის ფეხქვეშ დაამხო და დაუმორჩილა. ხოლო როცა ვამბობ, ყოველივე მას დაუმორჩილა მეთქი, ცხადია იმის გარდა, ვიც მას დაუმორჩილა ყოველივე. და როცა ყოველივეს დაუმორჩილებს მას, მაშინ თვით ძეც დაემორჩილება იმას, ვინც ყოველივე მას დაუმორჩილა, რათა ღმერთი იყოს ყველაფერი ყველაფერში. თორემ რას აკეთებენ მკვდართათვის, ახლა იწყება ეგა. თორემ რას აკეთებენ მკვდართათვის მონათლული, თუ მკვდრები საერთოდ არ აღდგებიან, რატომ ინათლებიან მკვდართათვის და ჩვენც ყოველ ჟამს რატომ ვართ საფრთხეში? ვიმოწვევ იმ სიქადულით, რომელიც მაქვს ჩვენს უფალ ქრისტე იესოში, რომ ყოველდღე გვტები ძმებო. თუ ადამიანურად ვებრძოდი ავი მხეცებს ეფესოში, რა სარგებელი მაქვს, თუ მკვდრები არ აღდგებიან? ვჭამოთ და ვსვათ, რადგან ხვალ დავიხოცებით. ნუ მოვტყუდებით, ცუდი საზოგადოებანი ხრწნიან კეთილზნე ჩვეულებებს. ფხიზელი გონება იქონიეთ, როგორც გმართებთ კიდეც და ნუ სცოდავთ, რადგან თქვენ და სამარცხვინოთ ვამბობ, რომ ზოგიერთები არ იცნობენ ღმერთს. მაგრამ იკითხავს ვინმე, როგორ აღდგებიან მკვდრები და რომელ სხეულში მოვლენ? უგდუნრო, რაცაც დათესავ, არ გაცოცხლება, თუ არ მოკვდა. და როცა თესავ, იმ სხეულს კი არ თესავ, რომელიც აღმოცენდება, არამედ შიშველ მარცვალს. სულ ერთია, ხორბლის იქნება, თუ რომელიმე სხვა. ხოლო ღმერთი აძლევს მას სხეულს, როგორც ნებავს. თითოეულ თესლს თავის სხეულს. ყოველი სხეული ერთნაირი როდია, არამედ ადამიანის სხეული სხვანაირია, ცხოველის სხეული სხვანაირი, ფრინველის სხეული სხვანაირი, თევზისა სხვანაირი. არის ციური სხეული და არის მიწიერი სხეული. ციური დიდება სხვაა და მიწიერისა სხვა. სხვანაირია მზის დიდება, სხვანაირია მთვარის დიდება. სხვანაირია ვარსკვლავთა დიდება, რადგან ვარსკვლავიც განირჩევა ვარსკვლავისაგან დიდებით. ასევე მკვდართა აღდგომაც.
ითესება ხრწნილებით და აღდგება უხრწნილობით. ითესება დამცირებით, აღდგება დიდებით. ითესება უძლურებაში და აღდგება ძლიერებით. ითესება მშვინვერი სხეული და აღდგება სულიერი სხეული. არის მშვინვერი სხეული და არის სულიერი სხეული. ასეც წერია: პირველი კაცი ადამი გახდა ცოცხალ მშვინვად, ხოლო უკანასკნელი ადამიანი მაცოცხლებელ სულად. მაგრამ პირველად სულიერი კი არ არის, არამედ მშვინვერი, შემდეგ სულიერი. პირველი კაცი მიწის მტრისგანაა, ხოლო მეორე კაცი ზეცისაგან. და როგორიცაა მტრისაგან შექმნილი, ასეთივეები არიან მიწიანი და როგორიცაა ზეციერი, ასეთივენი არიან ზეციერი. და როგორც მტრისაგან შექმნილის ხატებას ვატარებთ, ასევე ვატარებთ ზეციერის ხატებასაც. ამას კი გეტყვით ძმებო, რომ ხორცსა და სისხლს არ ძალუს ღმერთის სამეფოს დამკვიდრება. ხრწნილება ვერ დამკვიდრებს უხრწნილობას. აი საიდუმლოს გეუბნებით. ყველანი არ განისვენებთ, მაგრამ ყველანი შევიცვლებით. ერთ წამში თვალის დახამხამებაზე, უკანასკნელი საყვერისას ახმიანდება საყვერი და უხრწნელად აღდგებიან მკვდრები, ხოლო ჩვენ შევიცვლებით. ვინაიდან ეს ხრწნადი უხრწნილობით უნდა შეიმოსოს და ეს მოკვდავი უკვდავებით უნდა შეიმოსოს. ხოლო როცა ეს ხრწნადი უხრწნილობით შეიმოსება და ეს მოკვდავიკვდავებით, მაშინ აღსრულდება დაწერილი სიტყვა: სიკვდილი შთაინთქა გამარჯვებით. სად არის სიკვდილო შენი ნესტარი? სად არის ჯოჯოხეთო შენი ძლევა? სიკვდილის ნესტარია ცოდვა, ხოლო ცოდვის ზალა რჯულია. მაგრამ მადლობა ღმერთს, რომელიც გვაძლევს გამარჯვებას ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მეშვეობით. ამიტომ ჩემო საყვარელო ძმებო, იყავით მტკიცენი და შეურყევენი. მუდამ იუხვეთ უფლის საქმეში, რადგან იცით, რომ ფუჭი არ არის თქვენი შრომა უფალში. და ამის დამატებით მინდოდა მეთქვა, არ ვიცი თქვენი ცით თუ არა, ეხლა არ ვიცი როგორ არის ეს ტრადიცია, მაგრამ ჩემ დროს, როდესაც გარდაიცვლებოდა ვინმე, თუ ვინმე მოუნათლავი იყო ოჯახში და განსაკუთრებით ბავშვები, მაშინ უნდა მოენათლათ. ესეც არ ვიცი, ეხლა ეს მითითება ჩვილების მონათლა, იცით, საერთოდ არ არის ბიბლიაში და თუ ჩაიხედავთ ისტორიას, ეს იწყება მოგვიანებით, ხო, კონსტანტინეს შემდეგ. ზოგი ამბობს მეორე საუკუნეში, ზოგი მეოთხე საუკუნეში. მაგრამ ეს არ დაუბარებიათ მოციქულებს და არც იესოს, რომ ჩვილები მოენათლათ. მაგრამ რომ გავრცელებულიყო ჯონ მაკარტური ამბობს მთელს იმპერიაში და ასოცირება ყოფილიყო, დაიწყეს ჩვილების მონათლა. და ეს ტრადიცია საქართველოში ერთ-ერთ ფილმშიც არის, არ ვიცი, დიდი მწვანეველი, არ ვიცი, რომელში ქართულში მახსოვს, როდესაც ვიღაცა გარდაიცვლება და მაშინ უნდათ რომ სასწრაფოდ მოინათლოს ადამიანი, სანამ ეს ადამიანი დაიმარხება. და მაგათ ხო ჯერათ, რომ თითქოს და 40 დღე სული დატრიალებს და რაღაცა. ეს არის სულთად წარმართული, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ადამიანებს ძეროდა და წამდა წარმართებსაც კი, რომ იქიდან ცხოვრება არის. და ეთყობა, რომ აი აქ უკვე ეკლესიაში შედის ეს ერესი, რომ ქრისტე არ აღმდგარა და მკვდრებიც არ აღდგებიან, ხო? და მკვდრების არ აღდგომა ჯეროდათ ასევე სადუკებლებს იცით, იქითა სამყარო არ იცოდან და ადამიანები მარტო დღეს ძალიან ნათელია ეს. თუ გადავხედავ დღეს უმეტესობა ქრისტიანებისა, ვინც დარვინიზმზე არის და უბრალოდ დღევანდელ ცხოვრებაში უნდათ ქრისტე და ყველაზე სასოლდავი ადამიანები ეგენი არიან. აქ უნდათ რა ქრისტე. ასე რომ აღდგომას როცა ზეიმობენ ეს ისე რა, ემეთი იმაშვებიან. ისინი აქ ცხოვრობენ მიწაზე და საერთოდ წმენა არ აქვთ იქაური ცხოვრების. იმიტომაც არის რომ კურნალობა და ექიმები და სამავტყოფოები აქაც რო ნახავთ, ხო, სამავტყოფოები არის სასახლეები. სასახლეებად აქციეს და ხალხს წმენა ქონდეს, როგორც მთავრობის სასახლეები რატო არის მონუმენტური, რომ ხალხს ქონდეს მთავრობისადი მოწიწება და შიში. და ეს ექიმები და ექიმბაშოვმა ნახეთ რას მიაღწია სამედიცინო იმეება, რომ ნახავთ ჰოსპიტალები და ისინი აქ არიან ძალიან ისეთი რა და თგუნავენ ადამიანს და ადამიანი შედის იქ, რომ თითქოს და იქიდან არ მოკვდება და არა და იმდენი არის ეხლაც გადადებული და რამდენი ადამიანი გარდაცვლილა იქ ხო ვერ უშველეს. მაგრამ მათ ჭირდებათ ეს, სატანას ჭირდება ეს, რომ ადამიანებში აქაური მიწის რწმენა შეიტანოს პროგრესის, მეცნიერების და ესე დააკნინოს და ადამიანები ჯოჯოხეთში წაიყვანოს. მადლობა მოსმენისათვის.